მოგესალმებით. არასამთავრობო ორგანიზაცია ჟურნალისტთა ქსელი გენდერულობის პრობლემების ქვემო ქართლის ტელეკომპანიის ეთერში წარმოგიდგენთ სატელევიზიო პროექტს „მართლმსაჯულება“. გადაცემა ეთერში გავა ყოველი კვირის 4 შაბათი დღის 21 საათსა და 30 წუთზე. ჩვენ როგორც წინა გადაცემაზე ტელემაყურებელს დავპირდით, დღევანდელი გადაცემაც დაეთმობა საოჯახო სამართალს და დღევანდელ გადაცემაში სტუმრად ყავს ქალბატონი ეკატერინე პართენიშვილი, რომელიც წარმოადგენს რუსთავის საქალაქო სასამართლოს მოსამართლეს. მოგესალმებით, ბედნიერებად მივესალმები მაყურებელს. მოხარული ვარ, რომ კვლავ მომეცა შესაძლებლობა მოვიდეთ თქვენთან გადაცემაში და ვუპასუხოთ თქვენთვის საინტერესო შეკითხვებს. დიდი მადლობა. მაშინ გავავრცელოთ გადაცემა. შესაბამისად, საოჯახო სამართლიდან ჩვენ დღევანდელ დღეს დაუთმობთ ალიმენტს, შვილადაყვანასა და მეურვეობა მზრუნველობის საკითხებს. შესაბამისად, რომ მივყვეთ ქრონოლოგიურად, თუ შეიძლება ზოგადად მაყურებელს რომ განუმარტოთ, თუ რას ნიშნავს ალიმენტი. ალიმენტი, ეს არის ერთგვარი მატერიალური დახმარება იმ პირებისადმი, რომელიც საჭიროებენ მშობლებისა თუ შვილებისაგან დახმარებას, ერთგვარი სარჩო. მოგეხსენებათ, რომ სამოქალაქო კანონმდებლობა მშობლებს ავალებს და ავალდებულებს, რომ არჩინონ მათ თავიანთი არასრულწლოვანი შვილები, აგრეთვე შრომისუნარო შვილები, რომლებიც დახმარებას საჭიროებენ. ალიმენტის ოდენობასთან დაკავშირებით გექნებათ ალბათ შემდეგი შეკითხვა და ვიტყვი მოკლედ, სანამ დეტალებს ჩავუღმავდებით, რომ ალიმენტის ოდენობა კანონის მიხედვით განისაზღვრება მშობლების ურთიერთ შეთანხმებით. და იმ შემთხვევაში, თუ მშობლებმა ვერ მიაღწიეს შეთანხმება სასამართლოს, რა კრიტერიუმით განსაზღვრავს ალიმენტის ოდენობას? თუ მშობლები ვერ შეთანხმდნენ ალიმენტის ოდენობაზე, მაშინ ალიმენტის ოდენობას განსაზღვრავს სასამართლო გონივრული და სამართლიანი განსჯის შედეგად. ბუნებრივია, გაჩნდება შეკითხვა, რას ნიშნავს და რა იგულისხმება გონივრულობასა და სამართლიანობაში და რა კრიტერიუმებით უნდა შეფასდეს ალიმენტის ოდენობა. პირველ რიგში, სასამართლო ყურადღებას ამახვილებს და გადაწყვეტილება გამოაქვს ყოველ თითოეულ შემთხვევაში იმ ინდივიდუალური ფაქტობრივი გარემოებებიდან გამომდინარე, რაც ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში აქვს მხარეს. ეს არის იმ პირის მატერიალური მდგომარეობა, რომელსაც შეიძლება დაეკისროს საალიმენტო ვალდებულებები და იმ პირის, რომელთანაც ცხოვრობს არასრულწლოვანი შვილი. სასამართლო ძალიან დიდ ყურადღებას აქცევს ასევე იმ გარემოებას, რომ ბავშვისთვის შექმნილი იქნეს ის გარემო, რომელიც მას უზრუნველყოფს საარსებო მინიმუმით და არა მარტო საარსებო მინიმუმით, სასურველი იქნება, რომ მისთვის შექმნილი იქნეს ისეთი სოციალური გარემო და მატერიალური პირობები, რომელიც მას შეუნარჩუნებს იმ ოჯახურ გარემოს და იმ პირობებს, რაც მას ექნებოდა მშობლების ნორმალური ურთიერთობის შემთხვევაში. ასე რომ ვთქვათ, მხედველობაში მიიღება როგორც ვალდებული პირი ალიმენტის გადამხდელი, ისე ბავშვის საჭიროება, თუ რა გარემო შეირდება არასრულწლოვანს. აუცილებლად, ეს არის აუცილებელი კრიტერიუმი. მოგეხსენებათ, გაეროს მიერ მიღებულია ბავშვთა კონვენცია, რომლის ბავშვის უფლებათა კონვენცია, რომლის 18 მუხლი ადგენს, რომ მშობლები ვალდებული არიან მათი ფინანსური შესაძლებლობების ფარგლებში უზრუნველყონ ბავშვის მატერიალური დახმარება. მოგეხსენებათ, დღევანდელი საბაზრო ეკონომიკის პირობებში, როდესაც სახელმწიფოში განსაზღვრულია საარსებო მინიმუმი მეტნაკლებად, დაახლოებით ეს არის 130 ლარიდან 150 ლარამდე მერყეობს, ბუნებრივია, სასამართლოც დაახლოებით ამ ფარგლებში აწესებს საალიმენტო ვალდებულებებს. მადლობთ. ჩვენ ვახსენებთ, რომ მშობელს ეკისრება და საზოგადოებაში ხშირია შემთხვევა, როცა საუბრობენ, რომ ალიმენტი მხოლოდ შეიძლება დაეკისროს მამას. რამდენად სწორია და შეიძლება თუ არა როგორც მამას დედას დაეკისროს ალიმენტი? ასეთი კლასიფიკაცია საქართველოს კანონმდებლობა არ იცნობს, რომ მაინც და მაინც ალიმენტ ვალდებული პირი შეიძლება იყოს მამა. აქ იგულისხმება ის პირი, რომელიც არ ცხოვრობს ბავშვებთან,
ასეთი შეიძლება იყოს როგორც დედა, ისევე მამა. საალიმენტო ვალდებულებები წარმოიშობა როგორც დედას, ასევე მამას. აქ საუბარია იმ მშობელზე, რომელიც ცხოვრობს ბავშვებისგან განცალკევებით. მოგეხსენებათ, რომ ის მშობელი, რომელიც ბავშვების მოვლით, აღზრდით არის დაკავებული, ერთგვარად შეზღუდულია საკუთარი გამომუშავებით მიიღოს და შემოსავალი და ამით არჩინოს ბავშვი. ამიტომ არის ეს ვალდებულება იმ მშობელზე მეტად დამოკიდებული, რომელიც განცალკევებით ცხოვრობს, რომ ერთგვარი დახმარების სახე ქონდეს არასრულწლოვანი ბავშვის აღზრდა განვითარებაში. ჩვენ საზოგადოებას რომ უფრო დეტალურად მივაწოდოთ, ალიმენტი ეკისრება იმ პირს, რომელიც არ ცხოვრობს ბავშვთან და არ არის დამოკიდებული ალიმენტის დანიშნა არ დანიშნა, მუშაობს თუ არ მუშაობს პიროვნება. ანუ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება პიროვნება არ მუშაობდეს, აბსოლუტურად შესაძლებელია თეორიულად სასამართლომ დააკისროს მას გარკვეული ოდენობით გარკვეული სახის ალიმენტი. ბუნებრივია ის, რომ თქვათ, ალიმენტ ვალდებული პირი უმუშევარია, მას არ აქვს რამე სტაბილური შემოსავალი, ვერ გახდება საკმარისი საფუძველი იმისათვის, რომ იგი განთავისუფლდეს ალიმენტო ვალდებულებებისაგან. გარდა ალიმენტისა, სხვა რამე ხარჯი თუ შეიძლება მშობელს დაეკისროს შვილის სასარგებლოდ? საალიმენტო ვალდებულებების გარდა არსებობს ასეთი ხარჯის დაკისრების შესაძლებლობაც. ეს უკავშირდება იმ შემთხვევებს, როდესაც სჭირდება ბავშვს დამატებითი ხარჯები, რაც დაკავშირებულია სამედიცინო დახმარებასთან და სხვა ისეთ მიზეზებთან, რომელიც მოითხოვს გარკვეულ დამატებით ხარჯებს. პრაქტიკიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში ეს არის სამწუხაროდ უფრო დასაშხიჩრებით სამედიცინო დახმარების გაწევის, ასე ვთქვათ, აუცილებლობიდან გამომდინარე ხარჯები. ხშირი ასევე საზოგადოებაში კითხვები, რომ დაკისრებული ალიმენტი შეიძლება თუ არა შეიცვალოს ან საერთოდ გაუქმდეს. რამდენად შესაძლებელია ისეთი რამის განხორციელება? საქართველოს კანონმდებლობა ასევე ითვალისწინებს შესაძლებლობას, რომ სასამართლოს მიერ ერთხელ უკვე დაკისრებული ალიმენტის ოდენობა შეიცვალოს იმ მატერიალური მდგომარეობის და მიხედვით, რა მატერიალური მდგომარეობაც აქვს იმ დროისათვის ალიმენტ ვალდებულ პირს. ეს შეიძლება იყოს არამარტო მატერიალური მდგომარეობის შეცვლა, არამედ თქვა საჭიროებების გაზრდა ბავშვისათვის, იგივე ჩვენ ვახსენეთ სამედიცინო დახმარების კუთხით ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები. მოგეხსენებათ, საკმაოდ დიდ ხარჯებს ითვალისწინებს და შესაბამისად შეიძლება ის ფარგლები, რა ფარგლებშიც იყო თავის დროზე დაკისრებული ალიმენტი, აღარ იყოს ბავშვის საჭიროებას. ასე რომ შესაძლებელია, რომ მოხდეს როგორც ალიმენტის ოდენობის გაზრდა, ასევე შემცირება. მაგალითად, ალიმენტ ვალდებული პირის მატერიალური მდგომარეობა შეიძლება იმდენად გაუარესდეს, რომ მან ვეღარ შეძლოს იმ ოდენობით ალიმენტის დაკისრება, რაოდენობაც მას დააკისრა სასამართლომ. მოგეხსენებათ, რომ ალიმენტისაგან შეგნებულად თავის არიდება დაკავშირებული არის სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობასთან და შესაბამისად ასეთი პასუხისმგებლობა რომ არ დადგეს, დაინტერესებული პირი, ანუ ალიმენტ ვალდებული პირი შესაძლებელია, რომ მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს ალიმენტის ოდენობის შემცირება. ჩვენ საკმაოდ საინტერესო თემას შევეხეთ, როდესაც თქვით, რომ ხშირია შემთხვევები, როცა დაკისრებულ ალიმენტს მოქალაქე არის ხდის. ასეთ შემთხვევაში რა არჩევა შეგვიძლია მივცეთ შობელს, რომელსაც აქვს უფლება მოითხოვოს ალიმენტი? კანონი ადგენს ალიმენტის აღსრულების, ანუ ალიმენტის გადახდევინების წესებს. ასეთი წესები პირველ რიგში შეიძლება იყოს და საკმაოდ აპრობირებულია ეს წესი, როდესაც პირი დასაქმებულია, მას აქვს სტაბილური შემოსავალი, ის ადმინისტრაციაში, ორგანიზაციაში, სადაც იგი მუშაობს, სახსრულებო ფურცლის საფუძველზე ახდენს ალიმენტის ჩამოჭრას, ასე ვთქვათ, უხეშად რომ აღნიშნოთ ეს გარემოება, მისი სახელფასო განაკვეთიდან. არსებობს ასევე იძულებითი აღსრულების ღონისძიებები, როგორიც არის მოვალის, ანუ ალიმენტ ვალდებული პირისადმი ქონების დაყადაღების, მისი აუქციონზე გაყიდვის და სხვა ისეთი ღონისძიებები, რომელიც სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებას შეუწყობენ ხელს. დიდი მადლობა. ანუ ჩვენ ძირითადად ალიმენტის სფერო თითქმის შეიძლება ამოიწუროს და უბრალოდ დამაყურებლებისთვის ვიტყოდი, რომ ანუ ალიმენტი ეკისრება ორივე მშობელს, მიუხედავად ის დედა თუ მამა. ასევე ალიმენტის ოდენობას შინაგან ირწმენით და საჭიროებიდან გამომდინარე განსაზღვრავს სასამართლოს და თუ ხდება ნებაყოფლობით, უბრალოდ თუ ხდება, რომ მოქალაქე ნებაყოფლობით არ იხდის დაკისრებულ ალიმენტს, შეუძლია მოქალაქემ მომართოს სასამართლოს, მოითხოვოს აღსრულებო ფურცელი და მიმართოს გადაწყვეტილების იძულებითი აღსრულებისათვის. ჩვენ რომ გავყვეთ ოჯახური
სამართლის თანმიმდევრობას, შემდეგი თავი ეთმობა შვილებას, რომელიც საკმაოდ აპრობირებული თემა დღევანდელ დღეს საზოგადოებაში და თუ შეიძლება საზოგადოებას რომ განუმარტოთ, რას ნიშნავს შვილება და რა მხარეებს შორის დაიშვება ეს. შვილება ეს არის შვილა დაყვანა, რომელიც გაიგივებულია იმ სამართლებრივ შედეგებთან, იმ უფლება მოვალეობებთან, რასაც ზოგადად იწვევს ბიოლოგიურ შვილსა და მშობლებს შორის ურთიერთობები. შვილება დაიშვება მხოლოდ არასრულწლოვანი ბავშვის კეთილდღეობისა და ინტერესებისათვის, თუ კი მოსალოდნელია, რომ შვილებსა და ნაშვილებს შორის წარმოიშობა ისეთი ურთიერთობა, როგორც მშობელსა და შვილებს შორის. იგივე თემა შეიძლება თუ არა გამოყენებული იქნას სრულწლოვანი პირის მიმართებაში, ანუ რამდენად შესაძლებელია პირმა იშვილოს სრულწლოვანი პირო. საქართველოს სამოქალაქო კოდექსი უშვებს ასეთ შესაძლებლობას, რომ მოხდეს სრულწლოვანი შვილის სრულწლოვანი პიროვნების შვილა დაყვანა, თუმცა ამისათვის აწესებს გარკვეულ რეგულაციებს, რომელიც უნდა დაცულ იქნას შვილა დაყვანის დროს. მადლობთ. ასევე საზოგადოებას რომ ვუთხრათ, ვინ იღებს გადაწყვეტილება შვილა დაყვანის შესახებ და საიდან შეიძლება საზოგადოებამ დაიწყოს შვილა დაყვანის აყვანაზე მოქმედება? შვილად აყვანის შესახებ გადაწყვეტილებას იღებს მხოლოდ სასამართლო. დაინტერესებული პირები შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ მიმართავენ სასამართლოს განცხადებით. განცხადება სასამართლოში განიხილება უდავო წარმოების წესით, ამისათვის დათმობილი აქვს სპეციალური წესები, რომელსაც იცავს სასამართლო მსგავსი კატეგორიის საქმების განხილვისას. თუმცა არის ერთი წინაპირობა, რომ სასამართლო შვილების შესახებ გადაწყვეტილების მიღებამდე აუცილებლად მოითხოვს მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს დასკვნას შვილების მიზანშეწონილობის თაობაზე. ანუ ეს არის ის სავალდებულო პროცედურა, რომელსაც გაივლის შვილების სურველი პირი მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოში. ზოგადად რომ ვთქვათ, ანუ შვილება შეიძლება განხორციელდეს რეგისტრირებულ ქუთაისში მყოფი ორივე მშობლის პირის მიერ, თუ შესაძლებელია იყოს რეგისტრირებულ ქორწინებაში, თუმცა ერთმანეთმა მიშვილოს ბავშვი. შვილება შეიძლება განხორციელდეს როგორც ქორწინებაში, ანუ რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი პირების მიერ ერთობლივად, შესაძლებელია განხორციელდეს ერთ-ერთი მეუღლის მიერ. არის ხშირად საზოგადოებაში შემთხვევები, როდესაც სხვადასხვა ქორწინებიდან ყავთ ბავშვები მშობლებს და ერთ-ერთ მეუღლეს სურს, რომ მეორე მეუღლის შვილი სხვა ქორწინებიდან იშვილოს. ასეთ შემთხვევაში იგი იძენს საერთო ქორწინების შვილის სტატუსს და ბუნებრივია მხოლოდ ერთ მეუღლეს შეუძლია იშვილოს მეორე მეუღლის ბავშვი. ანუ ასე ვთქვათ, გერის შვილად. დიახ. რაიმე ასაკობრივი ზღვარი ხომ არ უნდა არსებობდეს შვილებსა და შვილთა დასაყვანს შორის? ასეთი ასაკობრივი ზღვარი დაწესებულია 16 წელი, ანუ შვილებსა და შვილთა დასაყვანს შორის კანონი აწესებს, რომ უნდა არსებობდეს 16 წლიანი ასაკობრივი სხვაობა, თუმცა აქვე გამონაკლისის შემთხვევაში კვლავ სასამართლოს მეშვეობით შესაძლებელია რაიმე პატივსადები მიზეზის გამო არსებობდეს შესაძლებლობა, რომ შემცირდეს აღნიშნული ასაკობრივი ზღვარი. ეს უნდა შეფასდეს კონკრეტული ფაქტობრივი გარემოებებიდან გამომდინარე და თითოეული ინდივიდუალური შემთხვევისათვის კონკრეტულად. მოგვიაწოდოთ საზოგადოებას, მაგალითად გერის შვილა დაყვანის შემთხვევაში შესაძლებელია სასამართლომ ეს ასაკობრივი ზღვარი შეამცირდეს? ამისათვის უნდა არსებობდეს პატივსადები მიზეზი. რა შეიძლება იყოს ეს პატივსადები მიზეზი? მაგალითად არსებობდეს შვილებსა და შვილთა დასაყვანს შორის ისეთი ურთიერთობა, რომელიც განსაკუთრებულად გამოირჩევა და განსაკუთრებულ ხასიათს იძენს მათი ურთიერთობიდან გამომდინარე. ანუ ეს არის მამაშვილური, დედაშვილური განსაკუთრებული, რომელსაც სასამართლო ამოწმებს ხოლმე, თქვათ, მოწმეთა ჩვენებების მიხედვით, გარკვეულ გამოკითხვებს აწარმოებს სასამართლო დაინტერესებულ პირებთან, აღნიშნულ საკითხს სწავლობს მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოც. ასე რომ სასამართლომ გონივრულობისა და სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე უნდა განსაჯოს, რამდენად არის მისანშეწონილი ასეთი ასაკობრივი სხვაობის შემცირება. მოგეხსენება, 16 წელი ეს უკავშირდება, რატომ არის აღებული, ანუ 16 წელი კანონმდებლის მიერ ეს უკავშირდება არასრულწლოვანი
არის შეზღუდულ ქმედუნარიანობას, ანუ ამ პერიოდში პირი უკვე ხდება შეზღუდული ქმედუნარიანი სამართლებრივ ურთიერთობებში, მას შეუძლია გარკვეული წარმომადგენლის თანხმობით დადოს გარკვეული გარიგებები და შესაბამისად სწორედ შევიდეს ამ ასაკში ისეთ ურთიერთობებში, როგორც არის ქორწინება. ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, რომ სასამართლოს მეშვეობით და მშობლების თანხმობით შესაძლებელია, რომ 16 წლის პირმა მოიყვანოს 16 დაქორწინდეს უკაცრავად და შესაბამისად აი ამ ასაკს უკავშირდება სწორედ ეს სხვაობა, რომ არსებობდეს ლოგიკური ჯაჭვი და კავშირი მშვილებელსა და შუა დასაყვანს შორის, ანუ არსებობდეს იმის ალბათობა, რომ შულა დასაყვანი ვთქვათ ქორწინებისდან არის იმ ოჯახში შემოსული. იმ შემთხვევაში თუ 10 წელს მიღწეული ბავშვი ეხება შულა დაყვანა, რამდენად სავალდებული ხასიათის არის სასამართლოს გაიზიაროს 10 წელს მიღწეული ბავშვის პოზიცია შულა დაყვანასთან მიმართებაში? ამ შემთხვევაში კანონმდებელი პირდაპირ ამბობს და იმპერატორი მოთხოვნაა, რომ 10 წლის ასაკს მიღწეული ბავშვის თანხმობა აუცილებელია მისი გაშვილებისას. თუმცა არსებობს ამ შემთხვევაშიც გამონაკლისი, როდესაც კვლავ სასამართლოს მეშვეობით შესაძლებელია, რომ ბავშვის თანხმობა არ იქნეს გამოთხოვილი ასეთი შვილების გაფორმებისას. ხშირია შემთხვევა, როდესაც ერთი მეუღლე შვილობს ბავშვს, არა გერიშვილა დაყვანა, არამედ რიგითობის პრინციპით. ასეთ შემთხვევაში სავალდებულოა თუ არა რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი მეუღლის თანხმობა ერთ მეუღლის მიერ ბავშვის შვილად დაყვანისათვის? თუ დააკონკრეტებთ უფრო შეკითხვას, სწორი რომ იყოს პასუხი გაცემული. მყოფი მეუღლეებით და მეუღლეებს შორის თუ ერთ-ერთს აყავს ბავშვი, საჭიროა თუ არა მეორე მეუღლის თანხმობა ასეთ შვილად დაყვანის დადასტურებისათვის? ასეთ შულად დაყვანის დადასტურებისათვის ბუნებრივია, რომ საჭიროა მეორე მეუღლეს თანხმობა. ჩვენ ვისაუბრეთ აღნიშნულთან დაკავშირებით. მიმართ ანუ მამა-შვილური ურთიერთობა არ წარმოიშვა მაგალითად, რომ ვთქვა. მიუხედავად ამ გარემოებისა, თუ ისინი რეგისტრირებულ ქორწინებაში იმყოფებიან ერთ-ერთ და ამ დროს ერთ-ერთი მეუღლე არის დაინტერესებული, რომ ბავშვი შულად დაიყვანოს, ამისათვის აუცილებელია მეორე მეუღლის თანხმობა. რა შემთხვევაში ექვემდებარება არასრულწლოვანი შვილად დაყვანას? ანუ რა წინაპირობები უნდა არსებობდეს მის მშობლების მიმართ, ან თუ აქვთ უფლება მშობლებს რაიმე ფორმით პირდაპირ თანხმობა განაცხადონ ბავშვის გაშვილებაზე? დავიწყოთ იქით, რომ კანონმდებელი აწესებს გარკვეულ კრიტერიუმებს, ანუ რა შემთხვევაში შეიძლება დაექვემდებაროს არასრულწლოვანი შვილებას. ეს არის პირველი, როდესაც მისი არცერთი მშობელი აღარ არის და გარდაცვლილია. ეს არის შემთხვევა, როდესაც მის ბიოლოგიურ მშობლებს ჩამორთმეული აქვთ მშობლის უფლება. შესაძლებელია მოხდეს, რომ მისი მშობელი იყოს ქმედუნაროდ აღიარებული, გარდაცვლილად გამოცხადებული, უგზო-უკვლოდ დაკარგული. არსებობს სამწუხარო შემთხვევები, როდესაც ბავშვის მიტოვებულად აღიარება ხდება. აი ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ აღნიშნული ბავშვი დაექვემდებაროს გაშვილებას. და იმ შემთხვევაში თუ მშობლებს აქვთ სპეციალური ფორმით გამოხატული თანხმობა ბავშვის გაშვილებაზე, როდემდე ინარჩუნებს მშობელი უფლებას უარყოს თავისი თანხმობა ბავშვის გაშვილებაზე და მოითხოვოს ბიოლოგიური შვილის დაბრუნება? ეს არის სასამართლო გადაწყვეტილების გამოტანამდე მშობელს, ისევე როგორც მშვილებელს, გასაშვილებელ პიროვნებას, ანუ შულა დასაყვანს და ასევე ბიოლოგიურ მშობელს შულა დასაყვანის უფლება აქვს, რომ უარი განაცხადონ სასამართლო გადაწყვეტილების გამოტანამდე ნებისმიერ ეტაპზე შულა დაყვანის გაფორმებას. შულა დაყვანის დადასტურების შემთხვევაში შვილებს შეუძლია თუ არა ბავშვის საერთო ჩანაწერში გარკვეული ცვლილებები შეიტანოს? მოგეხსენებათ, რომ შულა დაყვანა ეს არის საკმაოდ კონფიდენციალური პროცესი, სასამართლოს ხდომებიც კი მიმდინარეობს დახურულ რეჟიმში და შესაბამისად ამ კონფიდენციალობის უზრუნველყოფის მიზნით იმ პირებს, რომლებსაც სურთ, რომ ბავშვი აიყვანოთ შვილად, უფლება აქვთ, რომ შეუცვალონ ბავშვის რეკვიზიტები. ეს არის დაბადების თარიღი, დაბადების ადგილი, სახელი, გვარი, დედისა და მამის გრაფაში ბუნებრივი ცვლილებები შედის. ანუ ეს არის იმისთვის უზრუნველყოფილი, რომ
საზოგადოებისათვის არ იყოს მაინცდამაინც თვალსაჩინო, რომ ამა თუ იმ პიროვნება ამაიყვანა შვილი, მოგეხსენებათ ეს გარკვეულ ფსიქოლოგიურ პრობლემებს შეიძლება დაუკავშირდეს არასრულ წონის ცნობიერებაში და კანონმდებელი ძალიან ფაქიზად და დელიკატურად ეპყრობა ამ საკითხს. სწორედ ამ მიზნით არის ჩადებული ამ კონფიდენციალურობის დაცვა აუცილებელი. კონფიდენციალურობის დარღვევის შემთხვევაში დგება სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. ანუ არავის არ აქვს უფლება, რომ განზრახ, გაამჟღავნოს არასრულწლოვანის ინტერესების საზიანოდ მისი შულად აყვანის პროცედურების შესახებ ინფორმაცია. მადლობთ. საინტერესოა მეტად ბავშვი შულად აყვანის დროს გაშულებული ბიოლოგიურ მშობლებთან რაიმე უფლება მოვალეობებს იტოვებს თუ საერთოდ წყდება მათ შორის როგორც ნათესაური ასევე სამართლებრივი კავშირი. შვილების შულად აყვანის შემდეგ შულად ასაყვანს მის ბიოლოგიურ მშობლებთან უწყდება ნამდვილად ყოველგვარი უფლებამოვალეობები, რასაც ზოგადად ადგენს მშობლებისა და შვილებს შორის საქართველოს კანონმდებლობა. ასევე მშობლებს უწყდებათ, ბიოლოგიურ მშობლებს, მათ შვილთან ყოველგვარი უფლებამოვალეობები შულად აყვანის გაფორმების შემდეგ. დიდი მადლობა. მეტად საინტერესო თემა იყო შულად აყვანა, თუმცა საოჯახო სამართალში დაგვრჩა კიდევ ერთი თავი, რომელიც ეხება მეურვეობისა და მზრუნველობის თემას და თუ შეიძლება საზოგადოებას რომ განმარტოთ, რას ნიშნავს მეურვეობა, მზრუნველობა და როდის გამოიყენება ასაკობრივად არის თუ მზრუნველობის შემთხვევაში. არასრულწლოვან ბავშვებს, რომლებიც მშობლის მზრუნველობის გარეშე დარჩნენ, მშობლების გარდაცვალების გარდაცვლილად აღიარების უბზოკო დაკარგვის ან ბავშვის მიტოვებულად აღიარების გამო მათ მიმართ წესდება მეურვეობა და მზრუნველობა მათი მომავალი აღზრდისა და ჩმოვლა პატრონობის მიზნით. შეიძლება რომ განმარტოთ, ანუ რა სხვაობა მეურვეობისა და მზრუნველობის შორის, როდის გამოიყენება მეურვეობა, ანუ რა ასაკის ბავშვს უწესდება მეურვეობა და რა ასაკის ბავშვს უწესდება მზრუნველობა. მეურვეობა წესდება არასრულწლოვან ბავშვზე, რომელიც 7 წლის ასაკამდეა. მოგეხსენებათ, ეს არის პერიოდი, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ როგორც მცირეწლოვანებას და მცირეწლოვანების შემთხვევაში წესდება მეურვეობა, ხოლო რაც შეეხება 7 წლიდან 18 წლამდე, კანონმდებელი უკვე ასეთ პირს აძლევს მზრუნველის სტატუსს, რომელიც ასე ვთქვათ, ზრუნავს არასრულწლოვან ბავშვზე 7 წლიდან 18 წლამდე. რამდენად შესაძლებელია სრულწლოვან პირზე იქნეს დაწესებული მეურვეობა, მზრუნველობა? სრულწლოვან პირზე შესაძლებელია, რომ დაწესებული იქნეს მეურვეობა და მზრუნველობა მისი ქმედუნარად აღიარების შემთხვევაში, ჯანმრთელობის მძიმე პრობლემებთან დაკავშირებით, როგორც სასამართლო წესით, ასევე მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს მიერ შესაძლებელია, რომ დაწესდეს მეურვე და მზრუნველი. ზოგადად გადაწყვეტილებას მეურვის დანიშნვის ან მზრუნველის დანიშნვის შესახებ რა ორგანო იღებს? ესეც განეკუთვნება თუ არა სასამართლოს კომპეტენციას თუ სხვა ადმინისტრაციულ ორგანოს? მეურვისა და მზრუნველის დაწესების შესახებ გადაწყვეტილებას იღებს მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო, თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ გარკვეულ პირობების გარკვეულ შემთხვევებში წინ უძღოდეს სასამართლო გადაწყვეტილება, მაგალითად პირის ქმედუნარად აღიარება. მოგეხსენებათ, რომ შესაძლებელია მხოლოდ სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე, თუმცა სასამართლო არ მსჯელობს მეურვის დანიშნვის შესახებ, ვინაიდან მეურვისა და მზრუნველობის ორგანო საკმაოდ ვრცელ პროცედურებს გადის მეურვისა და მზრუნველის კანდიდატურის შესარჩევად და სასამართლო რესურსი ამისთვის ვერ იქნება გამოყენებული. რაიმე კონკრეტულად კანონმდებლობა ხო არ ითვალისწინებს, ვინ არ შეიძლება დანიშნული იქნეს მეურვეთ ან მზრუნველად, ანუ ვის არ აქვს უფლება გახდეს მეურვე ან მზრუნველი ამა თუ იმ პირის? მეურვე და მზრუნველი არ შეიძლება გახდნენ ის პირები, რომლებიც დამოკიდებული არიან ალკოჰოლური სასმელებისადმი ან ნარკოტიკული ნივთიერებებისადმი. არ შეიძლება მეურვე ან მზრუნველი გახდეს მშობლის უფლება ჩამორთმეული პირი. არ შეიძლება გახდეს პირი მეურვე და მზრუნველი, რომელსაც აქვს სისხლის სამართლებრივი წესით განზრახი და ნაშავლი ჩადენილი და არ გაქარწყლებია ნასამართლობა. გასაგებია. და თუ მსრუნველობა პირზე წესდება მზრუნველობა, რამდენად აქვს სამზრუნველო პირს თავად აირჩიოს მზრუნველის კანდიდატურა?
ასეთ შესაძლებლობას კანონმდებლობელი უშვებს, რომ მონაწილეობა მიიღოს იმ პირმა, რომლის თვისაც წესდება მზრუნველი, ბუნებრივი აქ საკითხი არ ეხება ქმედუნარო და აღიარებულ პირს, ან ჭკუასუსტობის გამო, ან ფსიქიკური მოშლილობის გამო, იმ პირს, რომელსაც მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობები აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, აქვს უფლება აქტიური მონაწილეობა მიიღოს მისი მზრუნველის დანიშნვაში, მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოსთან ერთად. და რა შემთხვევაში შეიძლება დაწესებული მზრუნველობა შეწყვეტას ან გაუქმდეს? დაწესებული მეურვეობა და მზრუნველობა შეიძლება გაუქმდეს იმ გარემოებების აღმოფხვრის შემთხვევაში, რამაც განაპირობა მეურვისა და მზრუნველის დანიშნა. შეიძლება შემთხვევა, როდესაც სამოქალაქო ურთიერთობაში მეურვეები ან მზრუნველები სამზრუნველო ან სამეურვეო პირის სახელით დებენ გარიგებებს. რაიმე სპეციალურ ნებართვას ხომ არ მოითხოვს ასეთი გარიგების დადება, ან შეზღუდულები ხო არ არიან ამ გარიგების დადებაში? მეურვისა და მზრუნველის უფლებამოსილებათა შეზღუდვას ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობა და რაში გამოიხატება ეს შეზღუდვები. კონკრეტულად, მეურვეს ან მზრუნველს არ აქვს უფლება დადოს გარკვეული გარიგებები მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს თანხმობის გარეშე. ეს გარიგებები შეიძლება იყოს დაკავშირებული ქონებასთან, სესხის აღებასთან, სამეწარმეო საქმიანობასთან დაკავშირებით, ანუ მეურვემ ან მზრუნველმა მსგავსი კარგებების დადებისას აუცილებლად უნდა გამოითხოვოს მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოდან შესაბამისი თანხმობა. ბუნებრივია, ეს არის გაკეთებული არასრულწლოვანის ინტერესების მაქსიმალური დაცვისათვის და მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანო ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შეისწავლის ყველა იმ ფაქტობრივ გარემოებას, თუ რისთვის არის საჭირო, იქნება თუ არა დაცული სრულად ამ გარიგებებით არასრულწლოვნების ინტერესი და ხომ არ მოხდება მათი დაუსაბუთებელი უფლებები, დაუსაბუთებლად უფლებების შელახვა. ასევე ხშირია საქართველოში, როდესაც მშობლები ურთიერთშეთანხმებით ან სასამართლოს გადაწყვეტილების მეშვეობით მოიპოვებენ უფლებას და მოუკვდებლად განახორციელონ ბავშვი საზღვარგარეთ გაყვანა ვადაზე მითითებით. თუმცა ასევე ხშირია, რომ მშობელი ამ დათქმულ ვადას არ გულს და ამ ვადაში ბავშვს უკან აღარ აპოვებს. რა უფლებები გააჩნია მეორე მშობელს, რომლის მიმართებაშიც დარღვეული იქნა ბავშვთან ურთიერთობის წესი? არსებობს თუ არა საქართველოში კანონმდებლობა, რომელიც დაარეგულირებს ამ დავას? სამწუხაროდ თანამედროვე ცხოვრება მოიტანა ესეთი შემთხვევები, რომელიც თქვენ ახსენეთ, როდესაც მშობლები სარგებლობენ რა წინასწარ გაცემული თანხმობებით მეორე მშობლის მიერ და გაყავთ ბავშვები საზღვარგარეთ, და ხშირად ხდება, რომ არაბრუნებენ მათ იმ ბავშვის ჩოულსაცხოვრებელ ადგილას. ანუ ასეთ ურთიერთობას კანონმდებელი აკვალიფიცირებს როგორც ბავშვის არამართულ ზომიერ გადაადგილებას და შესაბამისად აწესებს რეგულაციებს ასეთი ურთიერთობის დასარეგულირებლად, რათა ბავშვი დაცულ იქნეს არასრულწლოვანი ბავშვის ინტერესები და იგი დაბრუნებულ იქნეს მის ჩოულსაცხოვრებელ ადგილას. ამისათვის არსებობს საერთაშორისო კონვენცია, რომელიც ავალდებულებს ამ კონვენციის ხელშემკვრელ მხარეებს და უყოვნებლივ აცნობონ ამ ქვეყნის უფლებამოსილ ორგანოებს მსგავსი შემთხვევების შესახებ. საქართველოს სინამდვილეში ასეთი ორგანო კანონი მოიხსენებს როგორც ცენტრალურ ორგანოს ან სასამართლოს. ცენტრალურ ორგანოში კი იგულისხმება საქართველოს იუსტიციის სამინისტრო და საბოლოოდ საკითხს გადაწყვეტს სასამართლო, რომელსაც მიმართავს დაინტერესებული მხარე შუამდგომლობიდან სარჩელით. ანუ იმ შემთხვევაში, თუ მშობელს არ მოეშვა უფლება მოითხოვოს ბავშვის დაბრუნება, მას შეუძლია მიმართოს საქართველოს იუსტიციის სამინისტროს, რომელიც უზრუნველყოფს კონვენციის ხელშეკრულ სახელმწიფოს და ბავშვის დაბრუნების საკითხს. ყველა საქართველოს იუსტიციის სამინისტრო ყველა იმ პროცედურას განახორციელებს, რაც დადგენილია საქართველოს კანონმდებლობით, კონკრეტულად კი საქართველოს სამოქალაქო კოდექსით, რათა უზრუნველყოფილი იქნეს არასრულწლოვანის ინტერესები და დაცულ იქნეს მაქსიმალურად მისი მდგომარეობა, ის ჩვეულებრივი მდგომარეობა, რასაც უკავშირდება მისი საცხოვრებელი პირობები. ძირითადად ვისაუბრეთ შვილების მიმართ მშობლების ვალდებულებებზე. თუმცა მეტად საინტერესოა, სრულწლოვან შვილებს გააჩნია თუ არა რაიმე სახის ვალდებულება მშობლების მიმართ? შვილები, სრულწლოვანი შვილები, იგულისხმება, ბუნებრივია, მოვალენი არიან, რომ არჩინონ მათი
მშობლები მათი შრომის უნარობის შემთხვევაში. სრულწლოვანი შრომის უნარიანი შვილები ზრუნავენ მათ შრომის უნარობ მშობლებზე იმ შემთხვევაში, როგორც აღნიშნეთ, თუ მათ ჭირდებათ დახმარება. დახმარებაში მოიაზრება მათი მატერიალური უზრუნველყოფა, როგორც ყოველდღიური საარსებო მინიმუმის და საარსებო პირობების შექმნით, ასევე სამედიცინო ხარჯებში მონაწილეობით, რომელიც შესაძლებელია ჭირდებოდეს მათ შრომის უნარო მშობლებს. შვილები შეიძლება განთავისუფლდნენ ასეთი რჩენის ვალდებულებისაგან მხოლოდ სასამართლო წესით და ისეც იმ შემთხვევაში, თუ დადგენილი იქნება, რომ მშობლები შვილების არასრულწლოვნების პერიოდში თავს არიდებდნენ მათი მოვალეობების შესრულებას. ანუ ჩვენ ვთქვით, რომ შვილები ვალდებული არიან მატერიალურადაც იზრუნონ მშობლების მიმართ. და გამოიყენება თუ არა იგივე შემთხვევა, როდესაც საუბრობთ არასრულწლოვან შემთხვევაში, მშობელი ვალდებული ალიმენტის სახით გადაუხადოს გარკვეული ოდენობა შვილს და ასევე მიიღოს სხვა ხარჯებში მონაწილეობა. იგივე სახით ვალდებულება წარმოიშვა თუ არა სრულწლოვან შვილს მშობლის მიმართებაში. სრულწლოვანი შვილების მიმართ საქართველოს კანონმდებლობა ასევე იმპერატიულად მოითხოვს, რომ მათ არჩინონ მათი შრომის უნარო შვილები, ანუ სავალდებულო ხასიათს ატარებს ასეთი დათქმა, როგორც არასრულწლოვანი შვილებთან მიმართებაში მშობლების მხრიდან, ასევე უკვე სრულწლოვანი შვილების მიერ მშობლების მიმართ. და ეს შეიძლება გამოიხატოს, რომ სასამართლომ მათ დააკისრეს გარკვეული ოდენობით ალიმენტი და ასევე დააკისრეს სხვა ხარჯში მონაწილეობის ვალდებულება. და ალიმენტის ოდენობაც გამოიანგარიშება იმ საჭიროებებიდან და შესაძლებლობების გათვალისწინებით, რომელიც გააჩნია ალიმენტის გადახდის ვალდებულ პირს და მიმდებ პიროვნებას. ამ შემთხვევაში, როგორც არასრულწლოვანებთან მიმართებაში, ალიმენტის ოდენობა განისაზღვრება გონივრული და სამართლიანი პრინციპის საფუძველზე. გათვალისწინებული უნდა იქნეს თითოეული მხარის, როგორც მშობლის, ისევე შვილის რეალური მატერიალური შესაძლებლობები და გათვალისწინებული უნდა იქნეს ის ადეკვატური მოთხოვნილებები და საჭიროებები, რაც ალიმენტი იმ პირს ჭირდება, რომელსაც ენიშნება ალიმენტი, ანუ სარჩო. საინტერესოა, როდესაც საუბრობთ ალიმენტის გადახდის ვალდებულებაზე, უბრუნებრივია ალიმენტი მოიცავს არასრულწლოვან შემთხვევაში მის სრულწლოვნებამდე ვალდებულებას. თუმცა რამდენად შესაძლებელია თეორიულად ბავშვის სრულწლოვნებამდე მიღწევამდე შეწყდეს დაკისრებული ალიმენტი? ბავშვის სრულწლოვანების მიღწევამდე შესაძლებელია, რომ შეწყდეს ალიმენტი. ამისათვის არსებობს, ასე ვთქვათ, რამოდენიმე პირობა. ეს არის პირველი, ალიმენტვალდებული პირის განთავისუფლება ალიმენტის გადახდისაგან. ეს ხდება სასამართლო წესით, მისი ავადმყოფობის ან სხვა საპატიო მიზეზების დადგენის შემთხვევაში. და ეს არის შემთხვევა, როდესაც პირი, ალიმენტვალდებული პირი გარდაიცვლება. ამ შემთხვევაში ალიმენტი გადახდა შეწყდება. ალიმენტის გადახდა არ ექვემდებარება მემკვიდრეობით გადასვლის უფლებას და იგი არ შეიძლება რომ გადავიდეს მემკვიდრეობით. დიდი მადლობა და გადაცემის ბოლოს საზოგადოებას რომ განმარტოთ ალიმენტის მოთხოვნით რომ მიმართოს მოქალაქემ სასამართლოს, არის თუ არა რაიმე მოსაკრებელი გადასახდელი მოქალაქის მიერ? ალიმენტის შესახებ სარჩელი გათავისუფლებულია სახელმწიფო ბაჟის გადახდისაგან, თუმცა ეს არნიშნავს, რომ სარჩელის განხილვის შემთხვევაში სახელმწიფო ბაჟი არ გადახდეს არც ერთ მხარეს. ასეთ შემთხვევაში საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კანონმდებლობა ითვალისწინებს მოპასუხისათვის სახელმწიფო ბაჟის გადახდევინებას. სახელმწიფო ბაჟის ოდენობაც არის დადგენილი სამოქალაქო საპროცესო კანონმდებლობით. ეს არის პერიოდულად გადასახდელი ვალდებულება და შესაბამისად იგი გამოიანგარიშება მთელი წლის განმავლობაში, ანუ 12 თვიდან იმ საპროცენტო განაკვეთის მიხედვით, რაც ზოგადად არის დადგენილი სამოქალაქო საპროცესო კოდექსის მიხედვით სარჩელთა აღძვრისათვის, და ეს არის დავის საგნის 3%. და რა შემთხვევაში შეიძლება დაეკისროს ალიმენტის მოთხოვნით მოსარჩელის და რა შემთხვევაში შეიძლება დაეკისროს? ალიმენტის შესახებ სარჩელზე მოსარჩელეს არ ეკისრება იმ შემთხვევაშიც კი, თუ მან ვერ მოიგო, ასე ვთქვათ, უხეშად რომ ვთქვათ, სარჩელი არ დაკმაყოფილდა მისი სარჩელი, ხოლო სარჩელის დაკმაყოფილების შემთხვევაში სახელმწიფო ბაჟი დაეკისრება მოპასუხეს, ანუ იმ პირს, რომელსაც არასრულწლოვანი შვილის სასარგებლოდ დაეკისრება ალიმენტი, ან მისი მშობლის სასარგებლოდ დაეკისრება ალიმენტი.
დიდი მადლობა ასეთი კომპეტენტური რჩევებისათვის. დაუმშვიდობელი ტელემაყურებელს და შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემა ეთერში გავა ყოველი კვირის 4 შაბათი დღის 21 საათსა და 30 წუთზე. ნახვამდის. დაუმშვიდობელი მაყურებელს დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის.